დაასახელე ევროპული გუნდები, რომლებსაც ოფიციალურ შეხვედრებში ვეთამაშეთ. მოგესალმებით, მე ვარ ვანო ჩარგეიშვილი. დავიწყო დაასახელე ფეხბურთელები, რომლებიც 2022 წლის ეროვნულ ასაკობრივ ნაკრებში გამოიძახეს ტორპედოდ. საბა კოპაჩიძე, აკო ვასილაძე და მათე ალბათი. დაასახელე ტორპედოს ძირითადი გუნდის ბეკარები. დინო ჰამზიჩი, როენ კვასხვაძე, ავთანდი ლაბაძე. დაასახელე ტორპედოს ჩემპიონობის წლები. 2017 ან 2017. სეიძე სამჯერ გახდა 2000-ში. 10 წელი. 2001-ში და 2002-ში. გავი 10 წელი პრინციპი 1-1. მარტვილის მერანთან გამართულ განმეორებით შეხვედრაში გატანილი გოლების ავტორები. თორნიკე ახვლედიანი, ალეკ მუდიმუ. მათი ციცაც. დაასახელე გეოგრაფიული მდებარეობით მეზობელი კლუბები. ეროვნული ლიგაში ერთად. მაშინ ზესტაფონი, ეროვნული ლიგაში თორამს. ზესტაფონი, ჩიხურა და 2-1. ჩამოთვალე ლეგიონერები, რომლებიც 2022 წლის სეზონში ტორპედოს რიგებში ასპარეზობენ. სამუელ ინკუმი, დიმიტრი რეგიში, მეჰდი კონკასი, ცინედი ზიდა. ცინედი ზიდა. აში დინო ჰამზიჩი და ვასილიუს კარაკოცი. აბეთქეცი ადეს. დაასახელე შემსრულებელი ჯგუფი, რომლებსაც სიმღერა აქვთ შექმნილი ტორპედოსთვის. ფრანი, სიმღერა აჯომაც დაწერა, ვიცი და ესმაში ფანჯეთ. სანაც. დაასახელე ტორპედოს სამი ყოფილი ფეხბურთელი. ბიზინა მახარობიძე, სამუელ ნიკუმი, დიმიტრი რეკში.